მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს ტელეკომპანია ქართულში ქალბატონ ციცი გურიელის გადაცემაში, საავტორო გადაცემაში საქმეების საათი სტუმრად გვეწვია ყველასათვის საყვარელი პიროვნება. ადამიანი, რომელსაც ნამდვილად არ სჭირდება წარდგენა ჩვენი საზოგადოების წინაშე, კაცი, რომელიც თითქმის ყოველდღიურად ჩანს ჩვენს ქართულ ტელეეკრანებზე და რომელიც ძალზედ საიმედო სიტყვას გვეუბნება. გვაძლევს საოცრად საინტერესო და მნიშვნელოვან რჩევებს და რაც ყველაზე მთავარია, ეს ადამიანი არის სიყვარულით სავსე და ამიტომ უყვარს სრულიად საქართველოს. ასტროლოგი ბატონი მიხეილ ცაგარელი. Მე ახლა შანსი გაუშვი ხელიდან და ჩვენს ტელეკომპანიაში, როგორც იცით, გვაქვს ტრადიციული აბრა, სადაც ძალზედ საპატივცემულო სტუმრებს ვაწერინებთ ხოლმე ხელს და შემდეგ ეს ადამიანები ჩვენი ტელეკომპანიის მეგობრები ხდებიან. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ბატონი მიშა დღეს მომბრძანდა ჩვენთან და აქვე საიდუმლოსაც გავთქვამ, რომ მომავალი წლიდან ბატონი მიშა შემოგვიერთდება ამ ჩვენს დიდ გუნდს, ტელეკომპანია ქართულის დიდ გუნდს და თავის სიტყვას იტყვის ამ ტელევიზიაში, რაც ჩვენთვის არის ძალიან დიდი პატივი. ეხლა მინდა, რომ ბატონ მიშას მივაწოდო კალამი და ის ტრადიციულად მნიშვნელოვანი მომენტია, ისტორიული გარკვეულწილად და ჩემკარგებო, მე მინდა პირველში თქვენს ტელეკომპანიას უსურვო ყოველივე კარგი, ბედნიერი წელიწადი, ახალი შემოქმედებითი გეგმები, საინტერესო იდეები, მათი რეალიზაცია, ასე ყველა ბევრი ფული, რაც ყველა ტელეკომპანია სჭირდება გამოთარებისთვის და მე იმედია, რომ მომავალ წლის ბოლოს უკვე რაღაც სასიკეთო ცვლილებებს მოგიწევთ. უმრავლესი მადლობა. Браво. Ეს ის მიხეილ ცაგარელის ავტოგრაფი. ეს ჩემი გუნდის. მე ძალიან მიხარია, რომ მეც გამხადეთ ამის მონაწილედ, ვარაგე, როგორც იტყვიან, გადაღები ამ ამპლუაში. დიდ პატივს მივაგებ ბატონ მიხეილს. გამოვიდა წლის ადამიანები, იყო ერთი პერიოდი, რომელსაც ქალბატონი ქეთევან ნაკაშიძე აკეთებდა და მე ვიყავი ბედნიერი, რომ მასთან ერთად მეც ვარ ამ წიგნში და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი მან დღეს გითხრათ ერთი კარგი რამ, რომ თვეში ერთხელ რო გააკეთებს, ეს იქნება საქველმოქმედო, ანუ აი გვერდით უდგება ტელევიზიას და მისი გადაცემა იქნება ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გადაცემა დარწმუნებული ვარ და ძალიან მიხარია, რომ დღეს აი ესეთი კარგი გადაწყვეტილება იქნა მიღებული და უღრმესი მადლობა ბატონ მიხეილ. მადლობა ბატონ მიშა, დიდი მადლობა. აგერ ბატონი ზურაბ ჩხაიძე გვიყურებს, რომელიც ერთ-ერთი დიდი მეგობარია ჩვენ ტელევიზიის, შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი პირველი მოადგილე, გენერალი პოლიციის, ბევრი საინტერესო ადამიანი უყურებს და მიხარია, რომ აი ასე შემოუერთდნენ ამ თქვენს კეთილ განწყობას. წარმატებები მრავალ ახალ წელს და გასტროტუმებთან. ბედნიერად. სიკეთე. მადლობა. Маграти правит.